არ უნდა დაირღვეს კავშირი თაობათა შორის. თქვენ ალბათ მიაქციეთ ყურადღება, აი დროშა არის, საეკლესიო დროშა და მის გარშემო ლურჯი ზოლი გასდევს. ხან ფართოა და ხან წვრილი. ფართო ზოლი ნიშანია უფროსი თაობისა და ვიწრო ზოლი ნიშანია ახალგაზრდობის. და ეს უვლის მთელ ჯვარს და ჯვარი არის ეკლესია. ეკლესიამ უნდა გაამთვლიანოს თაობები, მშობლები და შვილები. და აი ამიტომ ვისაც უნდა და ეს ყველას უნდა, რომ ბედნიერი იყოს, უნდა განსაკუთრებით პატივისცემელი უნდა იყოს თავისი მშობლების და უფროსი თაობის.